Ჩვენ შევთანხმდით სამომავლო გეგმებზე, შევთანხმდით იმაზე, რომ გვექნება მუდმივი და უწყვეტი კომუნიკაცია, თანამშრომლობა. შემდეგი შეხვედრა ჩვენ გვექნება ჯანდაცვის სამინისტროში, სადაც უფრო დეტალურად გავივლით მიმდინარე გეგმებს, საკითხებს, იმ ცვლილებებს, რასაც ფიქრობთ, რომ საჭიროა ოპერატიულად გატარდეს. თურქეთის ბაზას რაც შეეხება, იცით, რომ ეს ბაზარი უკვე აღიარებით ქვეყნების სიას შევიდა და გაიხსნა. უკვე მოვდენო კვირიდან იწყება, ჰქონდა შეხვედრები ფარმაცევტულ კომპანიებთან, იმპორტიორებთან და მოვდენო კვირიდან სამინისტროში შემოვა განაცხადები თურქული წარმოების რეგისტრაციის კუთხით. მთავარი სასაუბრო თემა იყო მისი აქტუალობიდან გამომდინარე ფარმაცევტულ სექტორში არსებული ხარვეზების აღმოფხვრა. ის რომ უნდა იყოს ჯანსაღი კონკურენციის არეალი და არა ვთქვათ რაღაც მონოპოლისტური ვერტიკალები და გარიგებებზე დაფუძნებული სერვისები, რომელიც ძალიან დიდ ზიანს აყენებს განსაკუთრებით მოწყალ ჯგუფებს იმ სექტორს, რომელიც ყველაზე ხშირად მოიხმარს მედიკამენტებს. თურქეთის ბაზარი იქნება შესაძლებლობის სივრცე უფრო მეტად გახსნილი კომპანიების მხრიდანაც. ვისაუბრეთ დევნილთა საკითხებზე, ვისაუბრეთ სოციალური მიმართულებით არსებულ პრობლემებზე. ისე რომ ჩვენი დღევანდელი შეხვედრა არის საწყის იმისა, რომ ხვალინდელი და შემდეგი დღეებიც იქნება უფრო აქტიური, უფრო საქმიანი და შედეგობრივი.